მოგესალმებით. ეთერში არ გადაცემოთ მის აქცენტი, მე თემოინა სარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში აბასთუმნის ობსერვატორიისა და იქ არსებული საცხოვრებელი ბინებით მოსარგებლეთა შორის არსებულ უთანხმოებაზე ვისაუბრებთ, რომლის მოსაგვარებლად განათლების სამინისტროს მედიატორის ჩართულობით რამდენიმე ეტაპიანი დიალოგი შედგა. სწორედ რა შეთანხმება შედგა, ვცლად ჩვენს გადაცემაში აბასთუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორიის დირექტორის მოადგილესთან ბიძინა ჩარგეშვილთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით ბატონო ბიძინა, მადლობა რომ გვერთვებით. ბატონო ბიძინა, ჩემი პირველი კითხვა იქნება სათავიდან რომ დავიწყოთ, მაისის ბრძანებიდან. აი, მაინტერესებს რა იყო მაისის ბრძანების საფუძველი, რომელთაც დაწესდა აბასთუმნის ტერიტორიაზე გადაადგილებაზე შეზღუდვები და შემდეგ ჩაგეკითხებით სხვა თემებზეც. მაისის ბრძანების საფუძველი იყო ის მიმდინარე, უფრო სწორედ დაგეგმილი სამუშაოები, რომლებიც უნდა ჩატარებულიყო აბასთუმნის ასტროფიზიკურ ობსერვატორიაში. ეს არის ძირითადად ახალი მეტნახევრიანი ტელესკოპის მონტაჟისთვის მოსამზადებელი სამუშაოები. მოგეხსენებათ, 50 წლის განმავლობაში არ განახლებულა ობსერვატორიის სამეცნიერო ინფრასტრუქტურა. ამისათვის მთავრობამ გამოგვიყო თანხა და ამ თანხის მეშვეობით ჩატარდა საერთაშორისო ტენდერი, რომელშიც გაიმარჯვა ავსტრიულმა კომპანიამ, დაიგეგმა სამუშაოები. ეს სამუშაოები მოიცავს ასევე გუმბათის შეცვლასაც და ახალი ტელესკოპის ჩათვლას შიგნით. გარდა ამისა, თვითონ შენობა, რომელშიც უნდა განთავსდეს ეს ახალი ტელესკოპი, იყო დაძველებული შიგნიდან, საჭიროებდა რეაბილიტაციას და შიგნითაც რემონტი იყო ჩასატარებელი. ამიტომ ძალიან მოცულობითი სამუშაოები იყო ჩასატარებელი. ეს გუმბათი არის ძალიან მძიმე, ნუ ახლა მე შეიძლება მეშლებოდეს, მაგრამ მრავალი ათეული ტონა არის და ახლობით 40 ტონა თუ არ მეშლება, ხოლმე ამის სპეციალისტი არა ვარ და უნდა მოხდარიყო ამის დემონტაჟი. ეს საკმაოდ საფრთხილო სამუშაო არის იმ მხრივ, რომ ახლო-მახლო არასპეციალისტების მოძრაობა, ბიტუმენტის ბავშვების შემთხვევითი ადამიანების გამრავლების მოძრაობა ძალიან საფრთხილო იყო. ეს უნდა ცხადია დაჭრილიყო, ჩამრგებულიყო, დიდი ესკალატორი უნდა მოსულიყო და ასე შემდეგ. ყოველი ამის გათვალისწინებით დირექციამ, ცხადია დირექციამაც და თელმა ობსერვატორიის ხელმძღვანელობამ ჩათვალა, რომ უმჯობესი იქნებოდა, თუ შემცირდებოდა ობსერვატორიაში ყოფების რაოდენობა, როგორც თანამშრომლების, ისე არათანამშრომლების, რომლებიც იმყოფებიან ხოლმე ამ დროს ზაფხულობით ობსერვატორიაში. სწორედ ამას აკავშირდებოდა ამ ბრძანების გამოცემა. გარდა ამისა, ამას დაემატა კიდევ ყოფილი სასადილოს რემონტი, სადაც კეთდება ასტროტურიზმის ცენტრი, მომავალში ეს იქნება დაგეგმილია, ამის რემონტიც, რომელსაც ასევე სახურავი ეცნება, ის სახურავი მთლიანად ქვევით უნდა გადმოყრილიყო, უამრავი სამუშაო და გარდა ამისა კიდე გაზის გაყვანილობის თხრილები გაკეთდა და გაზის გაყვანილობა მოხდა. ორივე ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ უმჯობესი იქნებოდა, თუ შევამცირებდით რაოდენობას მთა ყალობზე, როგორც თანამშრომლების სტუმრების, ასევე არათანამშრომლების, რომლებიც ასევე სტუმრობენ ხოლმე ობსერვატორიას. ეს იყო მიზანი. ეს ბატონო ბიძინა, აქვე ჩაგეკითხებით, აი ვთქვათ, ხო არ იქნება და უმჯობესი თქვა ერთ-ერთ ვარიანტად რომ განხილულიყო თავის დროზე, რომ თქვა სარეაბილიტაციო მონაკვეთი ტერიტორია, რაც სადაც უნდა განხორციელებულიყო სამუშები, თქვა იქ გამკაცრებულიყო უსაფრთხოების ზომები და თქვა არ შეეხებოდა შეზღუდვები საცხოვრებელ ბინებს, რომლებიც შედარებით მოშორებით იმყოფება თქვა ამ ტელესკოპის არეალიდან. კი, ეს რა თქმა უნდა ასეთი შეკითხვა ჩდება, გაუჩნდება ადამიანს, რომელსაც არ აქვს იმის გამოცდილება, თუ რა ხდება ობსერვატორიაში ზაფხულობით. ხოლმე ობსერვატორიაში ზაფხულობით ძალიან დატვირთულია ობსერვატორია იგივე თანამშრომლის სტუმრებით და არათანამშრომლებით და მათი სტუმრებით და ძალიან დატვირთულია. იქ ეს შეზღუდვები, რა თქმა უნდა, სამშენებლო კომპანიებმა, რომელიც ამას აკეთებდნენ და ახლა მომავალში უნდა გააგრძელონ და გააკეთებენ, არის შემოღობილი კიდევაც უსაფრთხოების ზომებიც მიღებულია, მაგრამ ჩვენი გამოცდილება გვაჩვენებს, რომ არავითარი შემზღუდავი
ხობები არავითარი კაც ბილბორდები არც მაჩვენებლები არ უშლის ბავშვებს იმაში რომ თქვა გადაძვრე იქ რა რაღაცა ჩამოეკიდო რაღაცა ჩამოხდენ და ასე შემდეგ ამისაგან დაცული არასდროს არა ვართ და ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილება იყო მაქსიმალური დაცულობისათვის შეგვემცირებინა ის რაოდენობა რომელიც თაყალობზე იქნებოდა და დღესაც თორად ვთვლით ამ გადაწყვეტილებას და მოხდა კიდევაც ამის შემცირება და ძირითადი სამუშაოები არ ესეთი შემცირების პირობებში ჩაიარა და ძალიან სწორი იყო ის გადაწყვეტილება რომელიც მივიღე. ბატონო ბიძინა, მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი უკმაყოფილება გამოიწვია იმ ბინებით მოსარგებლეთა მხრიდან ამ გადაწყვეტილებამ, რაზეც ახლა ვსაუბრობთ შეზღუდვებთან დაკავშირებით. საინტერესო არის, ასე ვთქვათ, თუ როდესაც მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება, თუ განისაზღვრა რაიმე სახის კვოტა, რომ ვთქვათ, ერთ კონკრეტულ ბინაში რამდენ ადამიანს უნდა შეძლებდა თქვა ადგილზე შესვლა ან ტერიტორიაზე რამდენი ადამიანი უნდა დაშვებული იყო მაქსიმუმ. რახან ასე თქვა შემცირებაზე ვსაუბრობთ ადამიანების რაოდენობა. განსაზღვრა ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თანამშრომლებს ემენ. ჩვენ ობსერვატორიის დირექციის უფლებამოსილება შემოიფარგლება საკუთარი თანამშრომლებზე. ანუ ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თანამშრომლებს უთხრათ, იცით რა, მოდით ახლა თავი შევიკავოთ და თქვენთან სტუმრების რაოდენობა განსაზღვროთ რაღაც. თქვათ რაღაცა რიცხვი განსაზღვროთ ამოდით ახლა. ჩვენ არ შეგვიძლია ეს გავავრცელოთ არა თანამშრომლებს, რომლებსაც ну фактобриват იქ დაკავებული არ ობსერვატორიის საბინაო ფონდი. ამაზე საუბარი არა გვაქვს და ჩვენი უფლებამოსილება მათზე არ ვრცელდება. ანუ ჩვენ მათ ვერც იმას უკარნახებთ რომ რამდენიმე ჩამოხვიდეთ, რამდენი წახვიდეთ, როდის ჩამოხვიდეთ, როდის გახვიდეთ. ჩვენ ვართ სამეცნიერო დაწესებულება და ჩვენი თანამშრომლები გვაბარია იმ მხრივ რომ რაღაცას თუ გამოვცეთ ჩვენ თანამშრომლებს. ამიტომაც ასეთი შეზღუდვების დაწესებას აზრი აქვს მხოლოდ თანამშრომლებს შორის. არა თანამშრომლებს შორის ამ შეზღუდვას არავითარი აზრი არ აქვს. თუმცა ბატონო ბიძინა, თქვენი ასე ვთქვათ უფლებამოსილება მაინც ითვალისწინებდა იმას, რომ ვთქვათ უშვებით ამ არათანამშრომლების ოჯახის წევრებს ტერიტორიაზე და არ უშვებით, ანუ ასე ვთქვათ მაინც ხდებოდა თქვენი მხრიდან ამისი კონტროლი, ხო? რადგან კონტროლის სფეროს მიღმა არ ყოფილა ეს დარჩენილი. კარგი, კი, არ შეშვება, რა თქმა უნდა შეგვიძლია. არ შეშვება, იმიტომ შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ იქ დაცვა და უთხრათ რომ არ შეუშვათ, მაგრამ თუ იმ დაცვას ჩვენ დავავალებთ რომ ნებისმიერი შეუშვით და ამათ მოველაპარაკებით, ამაზე მეტი არ შეხვიდეთ, ეს არ ჭრის. ჩვენი გამოცდილება ამას აჩვენებს. სწორედ ამიტომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებამ მოიტანა ის, რომ უსაფრთხოდ ჩაიარა უშველებელი გუმბათის დემონტაჟი. შეიძლება ისედაც უსაფრთხოდ ჩაიარა, მაგრამ არავინ არ იცის რა მოხდებოდა, თქვათ, ისეთივე დატვირთული რო ყოფილიყო ობსერვატორია, როგორც დღესაც უკვე. უკვე დაიტვირთა მას შემდეგ, რაც ჩვენ მოლაპარაკება შედგა და მივეცით საშუალება შესულიყო. აი, საინტერესო არის თავად მოლაპარაკების პროცესი, თქვა რა იყო ობსერვატორიის ადმინისტრაციის პოზიცია, კიდევ ერთხელ განმეორდეთ და ასე ვთქვათ, რა იყო ის ძირითადი საკითხები, რაზეც შეთანხმება ვერ ხერხდებოდა, შემდეგ მოხდა ან ვერ. იმიტომ რომ ობსერვატორიის პოზიცია ის იყო, რაც მე გითხარ, რომ ეს კეთდებოდა ყველაფერი უსაფრთხოების მიზნით, რომ უსაფრთხოდ ჩატარებულიყო ის სამუშაოები და სამუშაო ხელი არ შეშლო და ეს იყო ობსერვატორიის პოზიცია. ხოლო ჩვენი ოპონენტების მოსაუბრეების პოზიცია იყო, რომ მათ უნდათ შეშლო. ცხადია, მათი მესმის, რომ ცხადია ცხელოდა და პერიოდი უნდა გამოეყენებინათ იმისთვის, რომ თაზე დასასვენებლად ასრულებდნენ, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩვენი მიზნები ჰქონდა, მათ თავიანთი მიზნები და მოლაპარაკება სწორედ ამიტომ შედგა. ბატონო ბიძინა, მაინტერესებს ეხლა თქვენ საუბრობთ, რომ ტელესკოპის გუმბათის შეცვლა, ასე ვთქვათ, ყველაზე სახიფათო სიფთსაფრთხის შემცველი სამუშაოები უკვე დასრულდა. თუ შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ, რომ თქვა აღარ არის საჭიროება ამ ბრძანების არსებობის და ბრძანების გაუქმება არის საჭირო, თქვა უკვე მთავარი ძირითადი საფრთხის შემცველი სამშენებლო სამუშაოები უკვე დასრულდა. არა, გუმბათის შეცვლა დასრულდა, სამუშაოები არ დასრულდა. ახლა მიმდინარეობს შიდა სამუშაოები და შემდეგ იქნება უკვე ახალი გუმბათის მონტაჟი და ახალი ტელესკოპის ჩასმა ამ გუმბათში. ეს ისევ საფრთხილო სამუშაოებია,
მაგრამ იმის გამო რომ ეს კონტრაქტორი რომელიც არის მუნიციპალური განვითარების ფონდის კონტრაქტორი არის უცხოური კომპანია ავსტრიული რომელსაც თავის მხრივ ქვეკონტრაქტორი ყავს იტალიური კომპანია რომელიც ამგვარად აკეთებს ცხადია ეს რაღაცა დროითი გაწერილობა სამუშაოების ოდნავ გაიწელა და ახლა არის ну, ასე ვთქვათ, სიჩქარის დრო. შიდა სამუშაოები კეთდება და გარე სამუშაოები არ არის. სწორედ ამ შიდა სამუშაოებით სიჩქარით ვისარგებლეთ, ამ შეთანხმების პროცესში ამოტივტივდა ის, რომ ახლა ისეთი ინტენსიური არ არის სამუშაოები ობსერვატორიაში, რომ საშიში იყოს, ვთქვათ, იქ მომატებული მოსახლეობა და ამან გადაგვაწყვეტინა, რომ დაუშვით ესე. ანუ თვითონ ბძანების ამოცანები ჯერჯერობით გადაწყვეტილი არ არის, ამიტომ მის ბძანება ცხადია ძალა. ძალაში არის, მაგრამ იმ ბძანების დამატება გაკეთდა, სადაც ჩანაწერი გაკეთდა იმაზე, რომ თუ კი ესა დადგება პერიოდი, როცა ისევ საფრთხემო იქნება, რა თქმა უნდა, გაითვალისწინებენ ეს ჩვენი მოლაპარაკების მეორე მხარე, ჩვენს თხოვნას. Da moeridebian an galeridebian saerto territorias tu es saciro gartem. Ejeromites amagats maidres ukatsavat. Dres amgori mkonda ai binet mosargeblebtan da matitkmit dres ukve ai erti kwiris shemdeg shetakhmebis miqtseviden ukve dairqva ამ შეთანხმების პირობები, როგორც ვიცი, პრობლემა შეექმნათ ტერიტორიაზე შესვლაზე და უარი მოუვიდათ წერილობითი დირექტორის მხრიდან, რომ თქვათ ვერ შევიდოდნენ ტერიტორიაზე იმ დროის მონაკვეთში, თქვათ, რაც მათ მოთხოვნილი ქონდათ, როგორც ვიცი, ეს საკითხი უკვე გადაჭრილია და ეს ადამიანები შეუშვეს შემდეგ დღეს ტერიტორიაზე, მაგრამ ფაქტი იყო, რომ თქვათ, მათ კვლავ შეეზღუდათ გადაადგილება. აი ამაზე რო გითხრათ, მეტი თუ შეიძლება. ასე მე შემიძლია ესეთი რამე გითხრათ, არაფერი არ დარღვეულა აბსოლუტურად დღეს. დღეს გაუგებრობა იყო არა იმ ადამიანებთან, ვისთანაც ჩვენ მოლაპარაკება ჰქონდა, არამედ ჩვენ თანამშრომელთან, რომელმაც ვერ გაიგო ის მიწოდებული პასუხი, როცა მოთხოვნა მოვიდა, რომ უნდა ჩამოვიდეს ესა და ეს. პასუხში უარი გამოცხადებული არ იყო, იქ ნათქვამი იყო, რომ იმის მიზნით, რომ ძალიან არ გაიზარდოს, დროებით თავი შეიკავოთ და როცა გამოჩნდება საშუალება ჩამო. ამის შემდეგ ეს ერთისთვის უარი არის, ხო, მაინც. ო, მაგრამ ეს ჩვენ მოლაპარაკების მეორე მხარესთან არ ყოფილა ეს არავითარი. ეს არის ჩვენს თანამშრომელთან. ჩვენი თანამშრომელი, როცა ფონს აბასტუმანში წასვლას, ჩვენ ვეთანხმებით, როცა იქ არავითარი წინააღმდეგობა არ არის, რა თქმა უნდა. კი, ეს წესი არის, რომ უნდა ითხოვოს დირექციასთან, თქვას, გააფრთხილოს, რომ მივიდივარ, ასევე გავაფრთხილოს და იქ იყო გადატვირთული სიტუაცია, გაეცა პასუხი, რომ ვარს არ გეუბნებით, კი გაქვთ უფლება ჩახუბდით და ასე შემდეგ, მაგრამ დაელოდეთ პასუხი. Ну, ამ ეს გაუგებრობა შეიძლება, ოღონდ ამას დარღვევა არ ქვია. ეს არის ჩვეულებრივი დაწესებულების შიდა ცხოვრება, როცა თანამშრომელმა ვერ გაიგო ზემდგომის პასუხი. ეს პასუხი შემდეგ გასაგები გახდა, უკვე ყველაფერი პრობლემა გადაჭრილია და არავის არაფერი პრობლემა არ აქვს. გასაგებია. ბატონო ბიძინა, ასე რომ მაინტერესებს ბინების ფონდის საკითხიც. რამდენი ბინა არის ამჟამად, ასე თქვა, ამ ტერიტორიაზე, რომელთაც ყავთ მოსარგებლეები და თუ აქვს ობსერვატორიას რაიმე გეგმა ამ ბინებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ბინების პრივატიზების საკითხი არის დასმული, მიმდინარეობს მსჯელობა და არის მოთხოვნად ამ ბინათმოსარგებელთა მხრიდან, რომ მოხდეს ამის პრივატიზება. რა პოზიცია აქვს ობსერვატორიას და სახელმწიფოს ამ შემთხვევაში? ხო, გეტყვით, ობსერვატორიის პოზიცია და რა თქმა უნდა სახელმწიფოს პოზიციაც არის ის, რომ ობსერვატორია არ არის მარტო თქვათ ერთი თაობისთვის შექმნილი. საქართველოს ობსერვატორია ეს არის მიღწევა, საქართველოს ერის მიღწევა არის საერთოდ. თუ კი ჩვენ ობსერვატორია გვინდა, მაშინ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ობსერვატორია მარტო ჩვენი წინაპრების თაობის და ჩვენი თაობისთვის კი არ არის შექმნილი, არამედ ჩვენი მომავალი თაობისთვისაც არის შექმნილი და ჩემი უშუალო ჩემი წინაპარი დედა ჩემი იყო ობსერვატორიის ერთ-ერთი დამაარსებელი, როგორც იმ ადამიანების, რომლებიც დღეს პრივატიზაციას ხოლმე არავით არასდროს
ჩვენ არ გვქონია წარმოდგენილი, რომ როდესმე ის დროებითი საცხოვრებელი, რომელიც მოგვცეს იმისათვის, რომ დედაჩემ ციკენ მუშაობა, მე კიდე ახლა და ჩვენ და ასე ეხლა, როცა იქ მუშაობ და ჩვენი თანამშრომლები იქ მუშაობენ, არავის წარმოდგენილი არ ქონია, რომ ეს ბინა უნდა დარჩეთ მათ. თუ მათ უნდა დარჩეთ, მაშინ გამოდის, რომ ობსერვატორია მომავალში იქ უნდა დაიხუროს. Da mere vizyonot ki de şu an Romeli gatsan tam observatör da iki kavşenin takımı observatörü. Observatörü is şehedule bari is bu observatör ya mumu al tavu observatör is akartolu observatör is iki karam tarı privatizasyon şehidler. Bu kadar. Hadiye sapı istiyor şehedule bari is kim adam yani bizat privatizasyon unga ama işini kliyan Rom Rahan işini hamdeyse canolu baş sabre sabre რომლებიც დროებით ჰქონდათ გადაცნობილი. ხელი ცხოვრება უნდა ისარგებლონ და მათ შვილებმა და ასე შემდეგ ეს მემკვიდრეობით უნდა გადაეცეს. ჩვენ ვთვლით, რომ მემკვიდრეობით უნდა გადაეცეს საქართველოს ობსერვატორი. აი ეს არის სახელმწიფოს პოზიცია და ეს არის ობსერვატორიის პოზიცია. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, თქვათ, არის რაიმე გარკვეული ვადა, თქვათ, დაწესებულია ნა, თუ არის ამას საერთოდ მსჯელობა, რამდენხანს მიეცემათ, თქვათ, ამ ადამიანებს სამბილიანი სარგებლობის უფლება, თქვათ, თუ კი მათ პრივატიზებას არ ახდენთ, მუდმივად მოსარგებლეები იქნებიან, თქვათ, მათი ოჯახისათვის სამომავლოდ, თუ გაქვთ რაიმე ხედვა, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ მათ ეს ბინები პრივატიზებული უნდა იყოს, თქვენ ამბობთ, რომ არ უნდა იყოს, მაშინ ბუნებრივია ჩნდება რამდენხანს ეს ექნებათ ამ ადამიანებს საშუალება, რომ ისარგებლონ ამ ბინებით. გვაქვს ესეთი ხედვა ჩამოყალიბებული და ეს ხედვა არის სახელმწიფოებრივი ხედვა და ეს არის კანონმდებლობაში მოქცეული. ანუ თანამშრომელი, რომელიც ჩვენთან არ მუშაობს, მას იქ არ უნდა ქონდეს დაკავებული ბინა, მაგრამ ამას ჩვენ ახლა ასე ხელაღლებ ხები კი ავწყვეთ. ჩვენთან ვინც გაწყვიტა თანამშრომლობა, ანუ შეწყდა თანამშრომლობით ხელშეკრულება, აი ახლა რა დირექციაც ვარ და ამ დირექციის პირობებში, ყველას მივაწოდეთ ისე, რომ დაეცალათ ბინები, გაეთავისუფლებიან ბინები. უმეტესობა ეს შეასრულა და რაღაც გარკვეული ბინების რაოდენობა დაგვიბრუნდა, რომელთაც უკვე დაიწყეთ სარგებლობა, ახალგაზრდები ჩადიან და მომავალში იგეგმება თქვათ პრაქტიკანტების ჩასვლა, საზაფხულო სკოლების მოწყობა, საკვირაო სკოლების მოწყობა და ამისათვის აუცილებლად ჭირდება და ახალგაზრდები ყავს კიდევ უამრავი მისაღები. ეს ბინები აუცილებლად ჭირდება. ანუ ჩვენი დირექციის და ახალი ადმინისტრაციის არსებობის პირობებში კანონების დაცვით ვცდილობთ, რომ თუ თანამშრომელი წყვიტავს ხელშეკრულებას ობსერვატორიასთან, ბინაც ჩააბაროს, მაგრამ დაგროვდა წინა დირექციების ზოგის ნებერობით, ზოგის უნებურად, ყველაფერი დირექციებს რა თქმა უნდა ავაბრალებ, დროის ბრალი იყო, ასე შემდეგ ცოტა ნაკლები განკითხიანობა იყო და ამიტომაც დაგროვდა და ამას ჩვენ არ წვეთ. ჩვენ ჩვეულებრივი ამ ადამიანებთან ყველასთან უამრავი წლის ნაცნობობა და მეგობრობა და ასე შემდეგ ვაკავშირებ, ცხადია მტრები არა ვარ და ვეპყრობით ისე, როგორც ახლობლებს და მეგობრებს. მაგრამ მათაც უნდა გაიგონ, რომ ჩვენ არ გვაქვს ყველაფრის უფლება. იმის უფლება არ გვაქვს, რომ თქვათ პირდაპირ ასე ხელაღებით ავდგეთ და უთხრათ, რომ მოდი და იცხოვრე შენ. ეს არის სახელმწიფო საკუთრება. მათაც უნდა გაითვალისწინოს ეს და ალბათ სახელმწიფოს დაგვეხმარება, რომ უმტკივნეულოდ, მათთვისაც უმტკივნეულოდ და ობსერვატორიისთვისაც უმტკივნეულოდ ეს საბინოო ფონდი ისევ გადმოვიდეს ობსერვატორიის განკარგვის, ეხლა ვერ განკარგავთ. ჩვენ გადმოცემულია განკარგვის უფლებით, მაგრამ ვერ განკარგავთ. მაგრამ მე ვადებს ეს ყველაფერი არის არსებული პრაქტიკით, ბატონო ბიძინა, ალბათ დამეთანხმებით, რომ ობსერვატორიის ეს ტერიტორია ერთგვარი, ასე ვთქვათ, უნიკალური შემთხვევა არის, შესაძლოა ვთქვათ, სხვა ქვეყნების ობსერვატორიების საცხოვრებლებთან დაკავშირებით არის არსებული რეალობა, რომ ვთქვათ, ეს ადამიანები აქ ცხოვრობენ, ზოგი მუდმივად, ზოგი დროებით. ხო არ არის თქვათ მსჯელობა, აი მტკივნეულად ამ საკითხის მოგვარებაზე საუბრობდით და ხო არ არის რაიმე მსჯელობა, რომ თქვათ სახელმწიფომ დაუშვეს პრეცედენტი და თქვათ თუნდაც მოახდინოს ადგილის მონაცვლეობა და გამოყოს რაიმე სხვა ფართი თქვათ ავასტუნის ტერიტორიაზე, სადაც შეიძლება რომ თქვათ აშენდეს კორპუსი და ეს ბინებით დაკმაყოფილება მოხდეს ამ ადამიანებს, რომლებიც
ამჟამად იყენებენ ობსერვატორიის ტერიტორიაზე არსებულ ბინებს. იცით რა, ეს ობსერვატორიის ტერიტორიაზე არსებული ბინები, ეს არის დროებითი საცხოვრებლები, ვინც ობსერვატორიაში მუშაობს. ამ ბინების გარდა ყველა თანამშრომლეს, რომლებიც ახლა დღეს ამით სარგებლობენ, ყველას აქვს თავიანთი საცხოვრებლები, ბინები. ზოგს თბილისში, ზოგს ქუთაისში და მოკლედ ყველა უბინაოდ არავინ არ არის. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცას საცხოვრებელს არ ქმევენ. არ ქმევენ სააგარაკო ადგილს. ცხადია, თუ კი ეს პრივატიზება ამისი დაიწყება და ამის პრივატიზაცია მოხდება, იმათვის რა თქმა უნდა დიდი სარგებელია და ფონები შენაძენია, მაგრამ ეს დიდი დანაკარგი იქნება საქართველოსთვის, თუ კი ობსერვატორია აღარ იარსებებს. და დამერწმუნეთ, რომ ობსერვატორია არ იარსებებს, იმიტომ რომ დღეს ესენი არიან თანამშრომლის შვილები და ასე თუ ისე რაღაცა ასოციაცია მეცნიერებასთან აქვს. მერე მათი შვილიშვილები ასე შემდეგ და ეს ყველაფერი კავშირები იკარგება. დღეს კი ამბობენ, რომ ობსერვატორია უყვართ, მაგრამ ხვალე ის ადგილი უყვართ რეალურად, რომელშიც ვთქვათ ბინა აქვთ. მე ობსერვატორიის სიყვარული მე მესმის, როცა მეცნიერება გიყვართ და ასტრონომია გიყვართ და გინდა ასტრონომია განვითარდეს. ამიტომ სახელმწიფო რასიზამს ამაში ჩვენ ვერ ჩავერევით. სახელმწიფოს თუ უნდა და თუ ამდენი შესაძლებლობები აქვს, რა თქმა უნდა გადასცეს ადგილმონაცვლეობა, გაუკეთოს რაც უნდა, მაგრამ ე დღეს რომ 20 კაცი არის ამის მომთხოვნი, თუ კი ეს საკითხი დადგება, ხვალე 20 თანამშრომელი კი არ ყავდა. იყო დრო, როცა ობსერვატორიაში 300 თანამშრომელი იყო. წარმოიდგინეთ თქვენ, როცა გაიგებენ, რომ იმის გამო, რომ იქ თუ კი ერთ დროს ვიღაცა მუშაობდა, იმას აძლევენ ახლა ბინას, და ამბავი აწყდება. ეს მე ისე თქვენ გიხსნით, თორე აბსოლუტურად არ შევდივარ დებატებში იმაზე, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო. ეს დაზარალებულები ხომ არ არიან? იქ ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ, იმათ იქ მუშაობა უხაროდა და ეს არ იყო თავშეწირვა. ეს პირიქით თავთვის სასიამოვნო საქმეს აკეთებდნენ, ამისთვის ანაზღაურებასაც იღებდნენ, ბინებსაც იღებდნენ თბილისში, მანქანებითაც აკმაყოფილებდნენ და ყველანაირი შეღავათები ჰქონდათ ბატონი ევგენი ხარაძისგან და ობსერვატორიისგან. ასე რომ ობსერვატორია ამ ხალხისადმი ვალში არ არის, ვალში არის მათი ხსოვნისადმი. და კი ბატონო, ყოველთვის იმ თანამშრომლებს ყოველთვის კარგად მოვიხსენიებთ, ისტორიაში დავწერთ, ყველგან აღნიშნავთ, მაგრამ როგორც ასეთი მატერიალური ვალი ობსერვატორიას არავისი არ აქვს. ბატონო ბიძაი, ასევე საუბარი იყო, არ იცი რამდენად სიმართლეში ესაა, მაგრამ შესაძლოა არსებობს გარკვეული ბიზნეს ინტერესიც ამ საცხოვრებელ ბინებთან დაკავშირებით, რომ თქვა და იქ მოეწყოს გაკეთდა სასტუმროს ტიპის კორპუსი, სადაც თქვა შემდეგ, რომელიც შემდეგ აქირავდება. ამაზე მაქვს კითხვა და კიდევ ერთს დავამატებ, თქვა ამ შემთხვევაში თუ კი ხედავთ, რომ თქვა დიდი სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარე ოქს ტერიტორიაზე, თუ იგეგმება თქვა ამ საცხოვრებელი კორპუსის რეაბილიტაციაც, იმიტომ რომ ასე თქვა არც ისე კარგ მდგომარეობაშია, რომ შევაფასოთ. იცით რა, ნუ ახლა ხმებზე მე როგორ გიპასუხოთ, ახლა ვისაც რა უნდა ისეთ ხმებს გაავრცელებს, მაგრამ და დარწმუნებით გეტყვით, რომ ასეთი ჩვენს მიერ არაფერი არ იგეგმება. ჩვენს მიღმა თუ ვინმე რამეს გეგმავს, ამის შესახებ არავითარი ცნობა არ მაქვს. ჩვენთან იგეგმება მხოლოდ ობსერვატორიის სამეცნიერო მომავალი. მეტი მომავალზე ჩვენ საუბარი არ გვაქვს. თუ კი რამე კომერციული არის ობსერვატორიაში, ეს არის იმასაც, რა თქმა უნდა, აქვს პოპულარიზაციის დაკვირთვაც ამასთან შემდეგ, ეს არის ასტროტურები, რომელსაც ჩვენ მართავთ, ერთადერთი ეს არის, ხო, და ამ შემოსავალსაც ვიყენებ ობსერვატორიის მომავალი განვითარებისათვის. ასე რომ ვინ რას გეგმავს, აქეთ იქით ეს მე არ ვიცი. და რეაბილიტაციას რაც შეეხება, ამასე გეტყვით, რომ ჯერჯერობით იმის ფუფუნება არ აქვს, ჯერჯერობით სამეცნიერო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე ვართ ამჯერად, მაგრამ რა თქმა უნდა, თვითონ შენობა, რომელიც ასე თუ ისე საეჭვო მოგვეჩვენა, ექსპერტი იყო ჩამოსული, იმას შეაფასა და თქვა, რომ ნუ არაფრით არ ჩამოუვარდება ეს ბინა, თქვა თბილისში უამრავ საცხოვრებელ ბინებს, რომლებიც დგანან და კიდე მრავალი ათეული წელი იდგმებიან. ანუ საშიში მდგომარეობა არ არის. რა თქმა უნდა, რეაბილიტაცია უკეთესი იქნება. მადლობა და ამ შემთხვევაში ჩემი ბოლო კითხვა იქნება.
იცით რა, ბრძანება არის წლის ბოლომდე. თუ კი აღმოჩნდა, რომ უკვე გამზადებულია, თქვა, გუმბათი მონტაჟისათვის, ამას ეს და გამზადება ჯერ ასე უცბად მოსალოდნელი არ არის. მაგრამ როგორც ვფიქრობ, წლის ბოლომდე ეს საკითხი არ დადგება, იმიტომ რომ ცოტა გაიწელა ის დროითი გეგმა. მაგრამ მოხსნა ეს უკაცრავად. ისა შეზღუდვების მოხსნა, შეზღუდვები დაწესებულია ის ბრძანების საფუძველზე და ეს ბრძანება მოქმედი არის წლის ბოლომდე. ანუ წლის ბოლომდე აი ამ რეჟიმში ვიქნებით, როგორც ავართ ახლა და შემდეგ სიტუაციის მიხედვით, როგორც იქნება საჭირო, იმის მიხედვით გავითვალისწინებთ უბრალოდ იმიტომ, რომ დაახლოებით ვიცით, ჩვენ არც კონტრაქტორები ვართ, არც და ის დამკვეთები ვართ, დამკვეთი სხვა ორგანიზაცია, კონტრაქტორი სხვა ორგანიზაცია, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ მესმის ეს საკითხები, მესმის რაღაცაც უკეთებენ ამას ყველაფერს და როგორც საჭიროება მოითხოვს, იმის მიხედვით ახლა ჩვენ საერთო ენა გამოძებნილი გვაქვს უკვე ამ ადამიანებთან, ჩვენ ადამიანებს ეძახი, სახელი რა დავარქვა, მეგობრები არიან ჩვენ ფაქტურად და მოსახლეობაც არ ქვია. მოკლედ ამ ჯგუფთან, რომლებიც მოლაპარაკებაში შემოვიდნენ, საერთო ენა მოძებნილი გვაქვს და თუ რაღაცა შეზღუდვები იქნება საჭირო, ალბათ გავიგებენ თავიანთივე უსაფრთხოებისთვის. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ საუბრობდით აბას თომას ობსერვატორიის ირგვლივ და გადაცემაში ისმინა აბას თომის ასტროფიზიკური ობსერვატორიის დირექტორის მოადგილე ბიძინა ჩარგეშვილი გვერდებოდა. მადლობა ბატონო ბიძინა, კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობით. დაგემშვიდობით. Thank you.